კონკრეტული თემა, რომელსაც ბიზნესმენები ბოლო ორი დღეა განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს, საქართველოს ავტობუსების, ავტომობილების და სხვა სატრანსპორტო საშუალებების, ასევე მათი ნაწილების წარმოების უფლება ექნება. როგორც ბიზნესმენები ეკონომიკისა და გრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ განუმარტა, დღემდე ინვესტორს ასეთი წარმოების დაწყების უფლება არ ჰქონდა. რადგან საქართველოს იმ საერთაშორისო შეთანხმების წევრი არ არის, რომელიც 49 ქვეყანას აერთიანებს. მათია მიქელაძე აღნიშნულ თემაზე მოხსენებით პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო და არგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის საგარეო ურთიერთობათა და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტების გაერთიანებულ შეხვედრაზე გამოვიდა. მან განმარტა, რომ შეთანხმებაზე მიერთების შემთხვევაში წევრ ქვეყანაში გამოშვებული რამდენიმე თვლიანი სატრანსპორტო საშუალებები და მათი მოწყობილობებისა და ნაწილების საგნები აღიარებული იქნება შეთანხმებისა და სხვა წევრი ქვეყნების მიერ. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ინვესტორები საქართველოში სატრანსპორტო საშუალებების აწყობით არიან დაინტერესებულნი. დეპუტატებმა მხარი დაუჭირეს შეთანხმებას, რომელიც ძალაში მომავალი წლიდან შევა. მარტივად რომ გითხრათ, დღეს საქართველოში ინვესტორმა რომ მოინდომოს დაიწყოს წარმოება ავტომობილების, ავტობუსების ან თვლიან სატრანსპორტო საშუალებებზე და მათ ნაწილებზე არის საუბარი, ამ შემთხვევაში დღეს ჩვენ ქვეყანას არ აქვს უფლება რომ მსგავსი წარმოების უფლება მსგავსი წარმოება რომელიმე ინვესტორმა აქ განხორციელოს, ვინაიდან ქვეყანა იმ 17 ციფრიან საიდენტიფიკაციო კოდს ეგრეთ წოდებულ ვინ კოდებს ვერ ანიჭებს, ამის უფლება ჩვენ არ აქვს.